ეძლევა თითოეულს 10 წამი, პირველი ვინც იწევს გუნდიდან ხელს, ოღონდ 10 წამის შემდეგ გუნდის კაპიტანი მხოლოდ იქითა გუნდიდან, აქითა გუნდიდან. ის იწყებს პასუხის გაცემას. სრულფასოვანი პასუხი არის 3 ქულა, ნაწილობრივი 2. ისე რა, 1 პასუხს არცემს 0. მე ვარ რათო ჭიპაშვილი, გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივიდან. დღევანდელი გაკვეთილი, ეს იყო ეკოლოგისა და გარემოს დაცვის თაობაზე ჩატარებული გაკვეთილი, პრაქტიკულად შემაჯამებელი გაკვეთილი. მთელი 6 თვის განმავლობაში დაყოფილი იყო, ასე ვთქვათ, სწავლება ორ ნაწილად. პირველი ნაწილი ეხებოდა უშუალოდ თეორიის სწავლას, ანუ აქ ხდებოდა იმ საკითხების გაცნობა ბავშვებისთვის, რა საკითხებიც ჩვენ გავიარეთ, როგორც ეკოლოგიის, ასევე გარემოს დაცვის მიმართულებით, ასევე ახსნილი იყო პრაქტიკული მაგალითები იმ გარემოს დაცვითი პრობლემების თაობაზე, რა გარემოს დაცვითი პრობლემებით ჩვენ ხვდება დღევანდელ დღეს, როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში არსებული პრობლემები. ხოლო უკვე მეორე ნაწილი უკვე მიძღვნილი იყო ეგრეთ წოდებულ შეჯიბრებითობის პრინციპს, ან ბავშვები დაყოფილი იქნენ გუნდებად და მათ ხდებოდა შეჯიბრის იმ კითხვებზე, იმ მასალაზე, რა მასალაც იქნა გავლილი, იმ მასალის თაობაზე კითხვა-პასუხის რეჟიმით ამოწურა და გუნდები ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს. გარემოს მეცნიერების მიზანია შეისწავლოს ადამიანის ურთიერთობა სოციალურ და არასოციალურ გარემოსთან. აი და ამატებს მასალი. მას მე აუ მე უნდა და აბა რა სამათ. გარემოს მეცნიერება როგორ მუშაობს ბუნება. დღევანდელი შემაჭამებელი გაკვეთილი ფაქტობრივად მოიცავდა მთლიანი მასალას, რა მასალაც ჩვენ გავიარეთ, ასე ვთქვათ, 6 თვის განმავლობაში. და მოხდა დღეს ორ გუნდად დაყოფა ბავშვების და ეჯიბრებოდნენ ისინი ერთმანეთში იმ მიღებულ ცოდნაში, რაც მათ მიიღეს ამ ექსპერიმენტის განმავლობაში. გარემოს დაცვა ის არის, რომ ადამიანები იცავენ ბუნებას და არიან ისეთი ადგილები, რომლებიც არიან დასული, რომ მასში არ შეიძლება ნადირობა და ხეების სიცოცხლე. 20 ქულა. 22 20 ქულა. მე -2. თქვენი გუნდი ოქროს არწევი. 18. მოიგო ამ გუნდა 20-18. აბა.